Ხუთ შაბათს 23 საათზე ყვითელი ყუთი. შეიძლება ესე რომ თქვი. არ შეგეშინეთ პროვოცირებას არ ვახდენ. Па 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 па. არას კალს არის და საერთოდ აღარ უყურებ. Всё. მარტო ვინო დუდუკი დარჩა? ვინო აღარ შემიძია იმდენად დამჭამარდა დუდუკი და გვა ვიცი და მე მინდა გავიხსენოთ იმ ღამინდელი ინციდენტი, რომლის გამოც თქვენ მოხდით საკანი. რას გიზამთ გოგო ამ 20 და მეტი არაფერი. რატომ არ აიღეთ სასტუმრო სხვადასხვა ნომერი? ერთ ჭერქვეშ რატომ? თან არ უთქვი, ახლა ვარი და მოწიაო, დალიაო, თქვენ ეს თქვა. ეს არის კვილი? არ მითქვი ახლა არაზუსტო, აგერ მეფხანებ, ახლა თები ამოდის იმ ნარი ანგელოზი ვარ თქვა. პირველი შეხვედრა როგორი იყო? პირველი სიტყვები მეუღლესთან. აი ეს იყო ძალიან დიდი შეცდომა რა. რა მიზეზით მოხდით რუსეთის ციხეში? მოსამართლეს ვაგინე და პროკურორსაც შევაგინე. მე რა შევცვის? მე რაცა ვარ, ისა ვარ, მოვხდები ამნაირი ვიქნები. ხუთ შაბათს ნიკა არაგვიძის შოუს დასრულებისთანავე. ყვითელი ყუთი ფორმულაზე.